მოგზობთ გამოშვებას. საზოგადოება უკვე ყოველდღიურად ელოდება ახალ ინფორმაციას იმ საზარელ ფაქტზე, რომელიც თბილისის ერთ-ერთ კერძო საბავშვო ბაღში მოხდა. აუტიზმით დაავადებულ 4 წლის ბავშვს დამოუკიდებელი ექსპერტიზა ჩაუტარდა და დადგინდა, რომ დაზიანებების სახეზე მას ბლაგვის საგნით აქვს მიყენებული. აღმზრდელების ბოლო ვერსიით დაპირისპირება ორ ბავშვს შორის მოხდა, თუმცა ამის დაჯერება უჭირთ მშობლებს და მიიჩნევენ, რომ ყველა შემთხვევაში ეს გულგრილობაა. ფაქტზე მოკვლევა ცალ-ცალკე დაიწყეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ და სახალხო დამცველის აპარატმა. ეს ხედავთ, როგორი მოგრძოა, როგორი სწორხაზოვანია ამ დაზიანებას. დაზიანებას ხედავთ აქ. და აი რაც ყველაზე არსებითია, არის ორი სისხლნაჟღეთი. ღრმა ნაჭდევი ზედა ტუჩზე, ნაჭდევი ლოკის არეში და ორი პარალელური სისხლნაჟღეთი საფეთქელის მიდამოში. სწორედ ასეთია იმ დაზიანებების აღწერა, რომელიც აუტიზმით დაავადებულ 4 წლის გაბრიელს აღენიშნება. დამოუკიდებელი სასამართლო ექსპერტიზის ცენტრ ვექტორის ხელმძღვანელი ალკო გეჯაძე ამბობს, რომ დაზიანებების სახეზე ბლაგვის აგნის არაერთჯერადი ზემოქმედების შედეგია. ჩვენ ვერ გამოვრიცხავთ ტუჩის არეში არსებული დაზიანების განვითარებას, თუნდაც იმ ფონოსკოპის გარატეხი ნაჭრის თუ ფრაგმენტის მოქმედებით, მაგრამ რა უკოთ იმ დაზიანებებს, რომლებიც განლაგებულია საფეთქლის არეში. ფრჩხილების მოქმედებით, ხელზე არსებული გაკეთებული ბეჭდის თუ რაიმე სამკაულის მოქმედებით, ამ დაზიანებების მიყენება საფეთქლის არეში პრაქტიკულად გამოიწვია. მშობლები აცხადებენ, რომ ბავშვმა დაზიანებები სკოლა ბაღში მიიღო. მომხდარის შესახებ ადმინისტრაციისა და მასწავლებლების განსხვავებულმა ვერსიებმა კი დააეჭვა. საბოლოოდ სადუნში მშობლებს უთხრეს, რომ გაბრიელ სხვა ახსაზარდელთან დაპირისპირება სათამაშოს გამო მოუვიდა და ზედა ტუჩიც ამ დროს დაიზიანა. დირექტორი ამტკიცებს, რომ ლოკასა და საფეთქელთან დაზიანებები ბავშვს ბაღში არ მიუღია. შეუძლებელია, ვადასტურებ იმას, რომ მხოლოდ და მხოლოდ ბავშვთან წაკინგლავების დროს მოხდა ჩამოფხაჭდა ტუჩის არეში. დანარჩენი დაზიანება მას არ ქონდა. შესაძლებელია, რომ სახლში წაიქცა და მოვიდე ეს დაზიანება. ბაღში ბავშვებს რამდენიმე მეთვალყურე ხავთ: მასწავლებელი, მეთოდისტი და ძიძა. შემთხვევის დროს ადგილზე მასწავლებელი იმყოფებოდა, რომელიც დირექტორის მსგავსად აცხადებს, რომ დაწესებულებაში გაბრიელს მხოლოდ ზედა ტუჩი დაუზიანდა. მეთოდისტი ხათუნასულაძე კი ამბობს, რომ არასრულწლოვანმა ლოკისა და საფეთქელის მიდამოშის დაზიანებები მეორე ბავშვთან შხუბის დროს მიიღო. ბავშვი კი, ბავშვისგან ან სათამაშოსგან კინკლაობისას სათამაშო გატყდა და ამდენად ჩამოკაწრა ბავშვს. ბავშვებთან ურთიერთობაში მოხდა. თუმცა ეს მარტო ტუჩის მიდამოშმა კი. თვალისა და საფეთქლის არეში როგორ მომიღო? ბავშვებთან კინკლაობისას მოხდა ურთიერთ დაპირისპირების შედეგად. სათამაშოს გამო. გვერდით მჯდომი ბავშვი თამაშობდა აი ამ ფონენდოსკოპით და მან უცებ გაბრიელმა, მოინდომ აიმის აღება, უცებ სტაცა ხელი და მან რომ არ დაუთმოს გამოკაჩვის დროს ეს გატყდა და ბავშვი ჩამოკაწრა ტუჩზე. რაც შეეხება აი დალურჯებებს, ამას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ აქ აი ესეთი არაფერი არ მომხდარა. 4 წლის გაბრიელის მშობლები ბაღის თანამშრომლებს გულგრილობაში ადანაშაულებენ. მათი თქმით, რამდენიმე დღის წინ ბავშვის სახლში დახეული მაისურით დაბრუნდა. თემო ნიშნიანძის თქმით, ბაღის თანამშრომლებს მშობლებისთვის ამის ახსნაც გაუჭირდათ. ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის ხელმძღვანელი ანა აბაშიძე კი შესაძლო დისკრიმინაციაზე საუბრობს. არც ერთი ვერსია, რომელიც პრინციპში ერთმანეთს გამორიცხავს, მაგრამ ყველა ვერსიაც რო განვიხილოთ, არ გამორიცხავს ბაღის პასუხისმგებლობას იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი იყვნენ კანონიერი მზრუნველები იმ პერიოდში, როდესაც მშობლებმა მიიყვანეს ბავშვი დაწესებულებაში. მომხდარით უკვე დაინტერესდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, უწყება საქმეს სისხლის სამართლის კოდექსის 125 მუხლით აღწერა, რაც ცემას ან სხვა გვარზალოდობას გულისხმობს. გაბრიელს კიდევ ერთი ექსპერტიზა დღეს სამხარეული სახელობის ეროვნულ ბიუროში ჩაუტარდა. შედეგები 30 დღეში დაიდება. საქმის დამოუკიდებლად შესწავლა დაიწყო სახალხო დამცველის აპარატმაც.